სახელით მამისათა და დისათა და სულისა წმინისა ჩვენთან არს მეტი ღვთის წყალობით ჩვენს ეპარქიაში ეს ორი კვირაა ჩვენთან არის დედა ღვთისა თავისი დიდი ხატის სახით რომელიც ათონის წიდან მომგზავნდა ჩვენთან და არის ზუსტი ასრი ივერის თიშობლის ხატისა და ეს არის უდიდესი სიხარული და უდიდესი წყალობა ღვთისა რომ ამ განსაცდელის ჟამს ჩვენთან არის დედა ღვთისა და ეხლა დაიწყო კიდევაც ღვთისმშობლის მარხვა და ეს მარხვა მოკლეა თავისი ხანგრძლივობით თუმცა ძალიან ისეთი დატვირთულია ხოლმე რომ იცოდეთ აი ამ მარხვის შენახვა ძალიან მნიშვნელოვანია და ამავე დროს გარკვეულწილად ესეთ სიმკაცრე ამ მარხვისა აი დიდ მარხვის შემდეგ ყველაზე ესეთი მკაცრი მარხვა არ შეიძლება თევზის მიღება და ნუ ესე არც ერთ დღეს არ შეიძლება თევზის მიღება გარდა ფერის თვალებისა ხო და ასე რომ ვეცადოთ რომ ეს მარხვა სათანადოდ გავატაროთ მე ვიცი რომ აქ ესე იგი ღამის თევებზე უამრავი ხალხი მოდიოდა და ლოცულობდით ისეთ დღის განმავლობაშიც და ასე შემდეგ და ნუ მეცვა შეგიჭიროთ თქვენი ლოცვა მეცვა გაგაძლიეროთ და მოგცეთ მადლი და ძალა ღვთისა მე ვიტყვი ვაქცინაციაზე იმიტომ რომ დღეს არის ესეთი ვითარება როდესაც ყველა ამ საკითხზე საუბრობს და ჩვენ რა ვიცით თვითონ ამ დაავადებაზე ძალიან ცოტა რამ რა ვიცით ვაქცინაზე უფრო ნაკლები ექსპერიმენტის ზოგადად როცა რაღაც ახალი პრეპარატი კეთდება დაახლოებით 3 წელი ჭირდება იმას ესე გამოცდისთვის ეს არის როგორც მინიმუმი და თან უნდა ამ დროს კვლევების შედეგებს უნდა აქვეყნებდნენ გარდა ამისა ვინც ასეთ ექსპერიმენტულ ვაქცინას იკეთებს ზოგადად პრეპარატს იკეთებს ზოგადად ასეა წესი როცა ექსპერიმენტი ტარდება უნდა კითხოს ექსპერიმენტში უნდა თუ არა მონაწილეობა ადამიანს უნდა კითხო და ხელწერილს აწერინებენ რომ თუ შენ ასე იგი გინდა მონაწილეობა შენ ნებაყოფლობით მონაწილეობ ექსპერიმენტში და აწერ ხელს როცა შენ ასე იგი გინდა რომ მიიღო მონაწილეობა შეიძლება ფულიც კი გადაგიხადოთ ამ ექსპერიმენტში მონაწილეობისთვის არ ვიცი ახლა ზოგი ნებაყოფლობით აკეთებს მონაწილეობს ექსპერიმენტში ზოგი ასე იგი რაღაცა თანხის გასაბჯელოს მოითხოვს და რა ვიცი როცა ექსპერიმენტი ტარდება ექსპერიმენტს თავისი გარკვეული ანაზღაურებაც აქვს ხანდახან რა ნუ გააჩნია როგორ ახლა გასაგები არის ასეთი პანდემია და ვინმე იტყვის რომ რა დროს ესეთი ის არის თქვათ ჩვენ გვაქვს სიცოცხლეები გადასარჩენი და ასე შემდეგ სწორი ინფორმაცია როგორ არის და რანაირად არის ამაზე ნაკლებად არის ინფორმაცია არის უფრო როგორ აიცარით თუ არა მოკვდებით და სხვები ამბობენ რომ თუ აიცრებით მოკვდებით ხო და ვერ გავიგე ესე იგი პროპაგანდა ანუ რწმენის საკითხია მე თუ შენი მწამს ვინც ამას ამბობ რომ გაიკეთე და არ მოკვდები ესე იგი მე თუ შენი მწამს მაშინ ესე იგი უნდა გავიკეთო ვაქცინა თუ მე იმისი მწამს რომელიც ამბობს არ გაიკეთო თუ არ მოკვდები ესე იგი მაშინ არ უნდა გავიკეთო ანუ რწმენის საკითხია ანუ რამე კვლევის საკითხი არ არის რწმენის საკითხია ჩვენ ასე გვაწვდის ზოგადად
ჩვენი ესე იგი ესეთი პრადვინუტი მასმედია ჩვენ მხოლოდ აგიტაცია პროპაგანდით შეუძლია იმას მუშაობა არიციან როგორ ელაპარაკონ ხალხს მხოლოდ აგიტაცია პროპაგანდით ელაპარაკებიან ამ ვაქცინასთან დაკავშირებით არაფერი არავინ არ იცის არის ყურმოყრილი ამბები ზოგი იქითკენა ანუ ორბანაკათაა ხალხი გაყოფილი და ეს ორბანაკათ გაყოფაც აბსოლუტურად არასწორია აქ უნდა იყოს ჩვეულებრივად ადამიანების მიმართ ნორმალური მიდგომა რომ ეს ჩვენ არა ვართ ესენი რა ქვია აი ისინი რო არის რა ექსპერიმენტებში რო იყენებენ ბაყაყებს თაგვებს და ასე ვართ ადამიანები და ჩვენზე ექსპერიმენტს როცა ატარებ ცოტა მორიდებით გველაპარაკე და ცოტა რაღაცა აგვიხსენი მე გონიერი არსება ვარ ადამიანი ვარ და მე მაინტერესებს მე რაში ვყოფ თავს თუ მე მინდა ვაქცინის გაკეთება რატომ მინდა ვაქცინის გაკეთება იმიტომ რომ მე მომიწოდა მთავრობამ და ხელისუფლებამ თუ ოპოზიციამ თუ ვიღაცა პარტიებმა თუ იმიტომ რომ თქვა რაღაცა არის კვლევების შედეგები და ასე და ასე და ასე და მე უნდა გადავწყვიტო გაცნობიერებულად რომ მე ხა თუ მეშინია სიკვდილისა თქვათ და ვფიქრობ რომ ვაქცინა მიშველის ამ შემთხვევაში მე მივდივარ და ვიკეთებ ვაქცინას მაგრამ ესე თუ ჩემთვის არ არის საკმარისი არგუმენტაცია მე არ ღვებულობ მონაწილეობას ექსპერიმენტში ჩემ რისკს ვიღებ ჩემ თავზე და ესე იგი როგორ გარდავიცვლები თქვათ კოვიდ ინფექციით თუ ვირუსის გაკეთების შედეგად თუ სხვა მიზეზის გამო ეს უკვე უფალმა იცის მორწმუნე საზოგადოება როგორ ფიქრობთ ზოგადად მორწმუნეები ვფიქრობთ როგორ ყველაფერი ღვთისაგან არის და შეიძლება ვთქვათ თუ შენ რწმენით მიიღებ ვთქვათ წამალს ის წამალი გშველის თუ შენ რწმენით ვთქვათ გახარ უფლის ვთქვათ ხელში ტოვებ შენ თავს და ფიქრობ რომ ვთქვათ აი არ გინდა ექსპერიმენტში მონაწილეობა და შენ გინდა შენ იმიტომ რომ არ ახარ დარწმუნებული იმ წამლის რეალობაში რომ ის რეალურად გშველის ანუ ინფორმაცია არ არის არავისთან არ არის ის კი არა რომ ჩვენთან არ მოვიდა იმის შედეგებს აი რაც ხდება ის მაინც მოგვაწოდო რომ ვიცოდეთ რა ხდება ეხლა ერთი ვიცით რომ თელმა ისრაელმა აიცრა და მაინც ყველა არის ავად ისე ეს ვიცით ანუ რა ხდება გეუბნებიან რომ ვაქცინას გაიკეთებ და მერე პირბადე ატარე და ესე იგი შენ გადამდები შეიძლება იყო ანუ ვეღარ გავიგეთ რა არის სწორი რა არ არის სწორი მოგვაწოდეთ სწორი ინფორმაცია გავიგოთ რა ხდება და მერე იმის მიხედვით ვიფიქრებთ როგორ მოვიქცეთ ოღონდ აქ ეკლესიის აი მოწოდების დონეზე არ არის ესა რომ ეკლესია მაიღოს და მოუწოდოს ხას როგორც ჩვენ გვეუბნებია რომ ესე უნდა გავაკეთოთ რომ დავდგეთ და თუ ჩვენ გვინდა რომ ესე იგი ხალხი გადარჩეს ამიტომ უნდა მოუწოდოთ გაიკეთონ ვაქცინები ჩვენ რო გვინდა რომ ხალხი გადარჩეთ ამიტომ მოუწოდებთ ხალხს მოდით ეკლესიაში თქვით აღსარება ეზიარეთ თუ გინდათ გადარჩეთ ვაქცინა არც გადაგარჩეთ არც დაგუპავს არ ვიცი რა იქნება ვაქციის შედეგად მაგრამ სულისთვის არის ეკლესია და არა რაღაცა პროპაგანდისტური კამპანიებისთვის რომ ვთქვათ ის გაიკეთე თუ ეს არ გაიკეთო ამავე დროს აბსოლუტურად ასევე ვუდგებით ჩვენ იმ ხალხს ვინც იკეთებს ვაქცინას და თვლის რომ ის ადამიანი თქვათ ამ ვაქცინის გაკეთებით ის ესე იგი თავის ჯანმრთელობას შველის მერთმა უშველოს ჩვენ არც მას ვუგწალავთ ზიარებას იმიტომ რომ სულის ცხონების საკითხი წამლის მიღება არ მიღებაზე არ არის სულის ცხონების საკითხი არის ცოდვების მიღება არ მიღებაზე აქედან გამომდინარე ჩვენ სხვა მიდგომები გვაქვს ამ საკითხებში აქედან გამომდინარე როდესაც ჩვენ გვამონათებდნენ რომ არ შეიძლება ერთი კოვზით ზიარება ეს მათ აბსოლუტურად არანაირი დამტკიცება ამისი არ შეეძლოთ მაგრამ ჩვენ მაინც და მაინც იმდა და აი მეცნიერულად ესეა აბა მაშინ მეცნიერულად მითხრას ვინმე ეხლა რომ ექსპერიმენტი ტარდება მის შედეგები რა იქნება მითხრას ხო და რო ვერ მეუბნება ამიტომ ნურც მაიძულებს რომ მე რაღაცა გავიკეთო თუ არ მე თუ მინდა გავიკეთე თუ არ მინდა არ გავიკეთე ბავშვებსაც ნუ აიძულებენ სკოლაში მისვლა არ მისვლა ამაზე არ უნდა იყოს მასწავლებლების ყოფნა არ ყოფნა ამაზე არ უნდა იყოს ვისაც უნდა აიცრება ვისაც არ უნდა არ აიცრება
ეს ისეთი რაღაცა ექსპერიმენტში მონაწილეობს ყველა თაგვებივით ვართ ახლა ჩვენ და ახლა მასეთ რაღაცაზე მაშინ მოდი თუ თაგვად არ მთვლი და ისა ბაყაყად ხო და თუ რეალურ ექსპერიმენტს ატარებ ისე რომ ადამიანმა გაცნობიერებულად მიიღოს მასში მონაწილეობა მაშინ მითხარი მე ყველაფერი ამ იმის შემდეგ რა იქნება როგორ იქნება რა შედეგები არა სად არის ამის შესახებ ინფორმაცია რომელ არხზე გინახიათ რომ ამის შემდეგ ესეა ამის შედეგად ესეა აი გამოიკლიეს მეცნიერება და ეს მიიღეს ეს შუალედური მონაცემები რაღაცა ერთი წელია და მეტია უკვე ეს ამბავი მიდის ხო მაშინ მოგვეცით ინფორმაცია რაც გაქვთ ახლა და კი ბატონო მერე ვიფიქროთ რა გავაკეთოთ ეკლესიას ახლა აი ესე რომ გინდა თუ არა ბიდი და შენ ახლა უნდა უთხრა ხალხს რომ ესე უნდა აიცრან თუ არა დაიღუპება მთელი ქვეყანა შეიძლება რომ აიცრას იმითი დაიღუპოს მე რა ვიცი და მე როგორ უნდა მოუწოდო მე რა მეცნიერი ვარ და ზუსტად ვიცი შედეგები თუ ღმერთი ვარ და უკვე გავთვალე ყველაფერი რაც იქნება და გეუბნებით რომ ესე იქნება ესე და ღმერთი არასდროს არ გვეუბნება ასეთ რამეებს რომ თქვა რაც ხორციელ რაღაცებს ეხება ღმერთი გვეუბნება ყოველთვის წინასწარმეტყველებაში როგორ უნდა ვიცხოვროთ ისე რომ სული ვიცხოვროთ და გვაფრთხილებს ხოლმე თავის წინასწარმეტყველებებით და იგივე აპოკალიფსი და ეს ყველაფერი იმიტომაა მე ამას რატო ვამბობ იმიტომ ვამბობ რომ ძალიან გახსოვდა ესეთი იაფასიანი წაკიდება ერთმანეთზე ხალხისა და იაფასიანი კი არა ეს უკვე რაღაც აღვირახსნელიცაა პრინციპში რო ვთქვა და ვიღაცები ლაპარაკობენ რომ თქვით როგორც მეცნიერული რაღაც აზრებს აფრქვენ და ამ დროს ერთი სიტყვა მეცნიერული არავის არ უთქვას უბრალოდ აგიტაცია პროპაგანდის დონეზეა როგორც პარტიული პროპაგანდა მხოლოდ იმაზე რომ მე მომეცი ხმა იმიტომ რომ მე კარგი ვარ რამე რომ დაასაბუთოს არა მე კარგი ვარ და ის ცუდია და ეს არის მთელი აგიტაცია პროპაგანდა ასე ვცხოვრობთ რამდენი ხანია დღესაც ესე ახლა უკვე ამ მიმართულებით და აქ ხედავთ ხო სხვადასხვა შედეგებია ზოგი ამბობს რომ მე ახლა ყველანაირ რაც გამიგია ინფორმაცია იმას ვამბობ არაფერს არ ვამბობ მტკიცებით ფორმაში იმიტომ რომ არ ვიცი ის ორი ვთქვი რომ ზოგი ამბობს რომ გაიკეთებ და აღარ მოკვდები ზოგი ამბობს რომ გაიკეთებ და მაინც მოკვდები უпростоრად პირიქით მაგის გამო მოკვდები ასეც ამბობენ არის ამბავი ასეთი რომ ამ ვაქცინის გაკეთების შედეგად ესე იგი გენური რაღაც გარკვეული ცვლილებები შეიძლება მოყვეს და რა იქნება მე არ ვიცით ამაზეც ლაპარაკობენ იმიტომ რომ ჩვენ ინფორმაცია ხო არა გვაქვს ჩვენ ლაპარაკობენ ამ დონეზე ისა უნდა გავიგოთ რაღაცა ვიცით ასევე ასეთი რაღაცა ყურმოკრული მონაცემებით რომ აი ვაქცინას რო გაიკეთებ ესე იგი თქვათ მეორე ვაქცინა უნდა კიდე გაიკეთო და მე გვეუბნებიან კიდე არ ეყოფა და კიდე უნდა გაიკეთო მე კიდე არ ეყოფა და კიდე უნდა მე კიდე გვეუბნებიან რომ არის კიდე ასეთი რაღაცა რომ ესე იგი მუტაციას განიცდის ეს ვირუსი და როცა აკეთებ ამ ვაქცინებს იმას ესე იგი ანუ ამ მუტაციის შედეგად ლახავს ჩვენ ვიცით ასეთი ავადმყოფობები, როდესაც აი თქვა პენიცილინი ადრე უფრო კარგად მოქმედებდა ყველაფერზე, თქვა, როცა აი იყო ანთებითი პროცესები, როცა უკვე ზედეტად გამოიყენეს ანტიბიოტიკები ადამიანებმა, ხო, ყველაფერზე რო ანტიბიოტიკებს ყლაპავდნენ, იმ ანტიბიოტიკების მოქმედება უკვე აღარ არის იმ სიმძლავრით და ხანდახან საერთოდ აღარ მოქმედებს ის ანტიბიოტიკები იმის გამო რომ ესე იგი არასწორად არის გამოყენებული თან ესე ანუ იცვლის სახეს დაავადების გამომწვევი მიზეზები რა და ანუ იმას შეუძლია რომ მუტაციის შედეგად თქვა ის რისგანაც შენ დაიცავი ახლა ვაქცინირებით შეიძლება ხვალ მოვიდეს იმის გათვალისწინებით რომ ის ვაქცინა გაკეთებული გაქვს იმასაცაა გარკვეული დაცვის მექანიზმი იმით ხო კლავ შენ იმას ხო და რო კლავ ის სხვანაირ ვარიანტს ღებულობს რომ
შეინარჩუნოს თავი და არ მოკდეს რა და ასე შემდეგ და აი ეს ყველაფერი ვიცით ჩვენ იქიდან აქედან ანუ არაფერი არ ვიცით რეალურად თუ აი ჩვენ გქონდეს საინფორმაციო თქვათ აი ამ ავადმყოფობის შესახებ ამასთან წარმოებული ბრძოლის შესახებ გარკვეული ინფორმაცია სტატისტიკური მონაცემები რა აქვს სახიფათო ორივე მხარე რომ შეიძლებაოდეს რომ მეცნიერება არ არის დოგმა რომ ეკლესიის რავი თქვა რომ ქრისტე არის იესო ქრისტე არის ღმერთი და დამთავრდა ხო ეს არის ეკლესიური მიდგომა იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ჭეშმარიტება არის ქრისტე და ამას ჩვენ წმენით ღებულობთ იმიტომ ქრისტემ გითხრა რომ ეს ასეა და ჩვენ ვიცით ის რომ ქრისტე რეალობაა და ქრისტეს სიტყვა არის ნამდვილი ახლა მეცნიერი სიტყვა რატო უნდა ჩავთვალო ქრისტეს სიტყვად რა და რატო უნდა მიუდგე ისე რომ მეცნიერმა რაღაცა თქვა და ის არ შეიცვლება ანუ ერთმა მეცნიერმა ერთი თქვა მეორე მეცნიერმა მეორე თქვა ჩვენ გავიგოთ იმან რა თქვა საით გადავიხებით არგუმენტებს მოვიცმენ რაღაცა ექსპერიმენტში ვართ უნდა ვიცოდეთ რა ექსპერიმენტში ვარ და მე მივიღო თუ არ მივიღო მონაწილეობა ექსპერიმენტში ხო ეროვნულად უნდა გადავწყვიტოთ ჩვენ რო ვიცოდეთ რომ თქვათ რო არ აიცრები აუცილებლად გადამდები იქნები და რო აიცრები აღარ იქნები გადამდები შეიძლება რაღაც ამბავში ადამიანმა თავი გაწიროს რომ ჯობია რომ არ გადავდო მაგრამ რო ხედავ ჩვენ ყველაც გადამდებია გინდა გაიკეთე გინდა არ გაიკეთო ვაქცინა გადამდები ხარ მაინც ესე იგი რო გაიკეთებ ვაქცინას ის პირბადის გაკეთება მაინც ჭირდება შეიძლება ისე მიიღო ესე იგი ეს ავადმყოფობა განმეორებით და მე უკვე რამდენიმეს ვიცნობ პირადად რომ გაიკეთეს ვაქცინები და მაინც ავად არიან და ასე შემდეგ ახლა იქ ვიცით რომ ხანდახან ვაქცინის გაკეთების შედეგად ადამიანები ისე ცუდად გახდნენ რომ ზოგი დასახიჩდა ზოგი გარდაიცვალა და ასე შემდეგ ანუ ესეც თუ მართალია ტყუილია მე არ ვამბობ მე არ ვცდილობ რომ ადამიანები არ დავაშინო ან კიდე რაღაცა არხეინად ვამყოფო მე ვამბობ როგორ იცი როგორც უნდა თქვას ეკლესიამ რა ჩვენ თქვით აი თვითონ სინოდზე თუ დააკვირდებით სინოდის განჩინებაშივე წერია რომ ჩვენ არ ვიცით რა არის ეს ვაქცინა ჩვენ ექიმები არა ვართ თუ ამასთან დაკავშირებით გითხრათ ან ხო ან არა ჩვენ არა გვაქვს უფლება რომ ან ვინმეს მოუწოდოთ ან ვინმეს არ მოუწოდოთ იმიტომ რომ ეს ასეთი რაღაცა და ჩვენ ვთქვით რომ ვითხოვთ მეტ ინფორმაციას საკითხთან დაკავშირებით თან თქვით რომ ეკლესიური თვალსაზრისით არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ამ ადამიანს გაკეთებული ვაქცინა თუ არ აქვს ჩვენ იმასაც ვაზიარებთ და იმასაც ვაზიარებთ ვინც გაიკეთებს ვაქცინას ვაზიარებთ იმიტომ რომ ეს არაფერს არ ნიშნავს იმ ხრივ რომ ასე ვთქვათ რამეს აზიანებდეს სულიერ მიმართულებით ეს არის ჩვეულებრივ ადამიანს ავადმყოფობისგან უნდა თავი დაიცვას და აკეთებს ამას ან კიდე მეორე მომენტი არ იკეთებს ვაქცინას და თქვათ იმის მიმართაც არაფერი არ აქვს პრობლემა იმიტომ რომ ადამიანია მოდის აღსარებას აქვს თავის სულისთვის ზრუნავს და არ უნდა გაიკეთოს ვაქცინა არ უნდა და რა უნდა ანუ ჩვენ არა ვართ მომწოდებელი არც იქით ჩვენ უბრალოდ ვამბობთ რომ ამასთან მიმართებაში აი ასეთი პროპაგანდით გაკეთება არაფრით არ შეიძლება ამ საკითხის გადაწყვეტა არ გამოდის რა ანუ პროპაგანდა მხოლოდ აზიანებს აი ასეთ მნიშვნელოვან საკითხს აქ უნდა იყოს ინფორმირებული არჩევანი ანუ ადამიანმა უნდა იცოდეს უნდა თუ არ უნდა მიიღოს მონაწილეობა ექსპერიმენტში და ეს არის აუცილებელი ვითარება და მე ვფიქრობ რომ ჩვენ გონიერი არსებები ვართ და ჩვენ არ უნდა გვექცეოდენ როგორც ვირთხებს და რომელზეც ექსპერიმენტს ატარებენ იმ ბაყაყებს ან კიდე რაღაცებს რომ ესე იგი საცდელი რაღაცა პირები ვართ ცდის პირები რომლებსაც არც კი უთანხმებენ რომ ესე შენ გინდა თუ არა იყოს ცდის პირი ეს აბსოლუტურად წარმოუდგენელი რაღაცაა და ეხლა იგონებენ იმას რაღაც მეთოდებს რომ ვინც არ გააკეთებს ვაქცინას ეს აუგზავნოთ ეს არ გააკეთოს ეს არ შეიძლება და
მაშინ რა გამოდის ესე შენ თუ ექსპერიმენტში არ მონაწილეობ მაშინ შენ გაიძულებენ ექსპერიმენტში მონაწილეობას თუ არა იგზალავენ ცხოვრების გარკვეულ რაც არის სხვისთვის შესაძლებელი შენთვის არ არის და თან კიდე ისე გეების უფლებებს იცავენ გეების უფლება რომელიც არაფერი არ არის ეს რა უფლებაა ახლა რომ ესე იგი შენ პროპაგანდირებდე უხამსობას რა უფლება ამას იცავენ და ესეთი ფართომასშტაბიანი ექსპერიმენტის ისა ვართ მონაწილეებს ხდიან და ჩვენ უფლებებს არ იცავენ და არ აინტერესებს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ თქვა ხმამაღლა და ყველა მიცოდეს, რომ ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ ვიქნები ძალადობის მომხრე ამ სიტუაციაში, რომ ვინმე ძალით აიცრას ან არ აიცრას. ეს არის სწორედ ძალადობა, ლაპარაკობენ, ხო? როდესაც თავს იცავ ძალადობა არ არის. როცა თავს იცავ ის არის შენი უფლება რომ შენი ცხოვრება შენი სიცოცხლე შენი გარემო შენი სიტუაცია ან როგორიც შენ გინდა რომ იყოს და როგორიც საუკუნეებით მოგეცა ისაგან და გაქვს შენი წინაპრებისგან მოტანილი იმას რომ იცავ ის ძალადობა არ არის ისა დაცვა სამშობლოსი ოჯახისა შენი ტრადიციისა და ასე შემდეგ ძალადობა არის როცა ექსპერიმენტს ძალით გიტარებენ და შენ რო ეუბნები არ მინდა და ამას აგიგზავნა, მას ამიგზავნა, მას ვერ გააკეთებ, იმას სკოლაში ვერ მიხვალ, ბავშვს ვერ მიიყვან, მასწავლებლები არ შეეროს და ასე შემდეგ. მიყვებიან იმას რა. ეს არის ძალადობა, თან აი ძალიან მაღალი დონის ძალადობა. ასე რომ რა ვიცი, ახლა შეიძლება ვინმე მატეხოს ერთი ამბავი ჩემ ლაპარაკზე, მაგრამ აი ერთი სიტყვა შემედაოს, აი რატო უნდა მივიღო მონაწილეობა ან ვინმე თქვენთაგანმა მიიღოს მონაწილეობა ექსპერიმენტში, ისე რომ არ ვიცოდეთ, რომ ჩვენ ამაში მონაწილეობ და ჩვენ თანახმა ვართ. ანუ თუ თანახმა ვართ, მაშინ კი ბატონო, ესე იგი ნორმალურია, ხო? შენ გინდა და მონაწილეობ. ეს უკვე შენი არჩევანია. შენ ამისგან ან მეცნიერებას შეძენ რაღაცა დამატებით თქვათ ინფორმაციას, ხო? ანუ ადამიანები როცა მონაწილეობენ ექსპერიმენტში, რამდენიმე мотиваცია აქვს. ერთი არის ალტრუისტული ესეთ დამოკიდებულება, რომ მე კაცობრიობას უნდა ჩემი თავი შევწირო ექსპერიმენტში მონაწილეობით, იმიტომ რომ მე მომავალმა თაობებმა ესე იგი შეძლონ ამ რაღაცებისგან თავი დაიცვან და თუ ეხლა მე გარდავიცვლები, მე ახლა ჩემი აი საზოგადოებისთვის, მთელი სოფლიოსთვის თავს დავდებ. არის ასეთი мотиваცია, ღმერთმა გაუმართლოს, ცუდი мотиваცია არ არის და თუ ვინმე ამაზე წავა, ხელი მოაწეროს და წავიდეს, რა პრობლემა, არავინ არ ამბობს. მეორე мотиваცია ფული უნდა. თქვა, კი ბატონო, თუ ფულს მისცემენ და ვიღაცა ფულის გულისთვის წავა და მიიღებს მონაწილეობას ესე იგი ექსპერიმენტში, ესეც მისი ნება. მაგრამ ვისაც არ უნდა არც ფული და არც ასე არ უნდა რომ ვიღაცების თქვა ხო არის რაღაცა მომენტში რომ სუფთა არის ექსპერიმენტი და არ არის რაღაცები ჩადებული შიგუარყოფითი რაღაცები როცა შენ პროპაგანდით გიტარებენ ექსპერიმენტს მაშინ ბინძურია ეს ექსპერიმენტი იმიტომ რომ ინფორმირებული არა ვარ რას მიკეთებ და ანუ მე თუ გონიერად ვერ ვუდგები საკითხს და ეს ხო თქვა უბრალოდ აი წამოვეგები და ვიქნები რაღაცა ესე მე თვითონ ვერ გავიგებ როგორ მიიღებენ ჩემზე გარკვეულ თქვა აი ინფორმაციას ექსპერიმენტულს ხო ეხლა ეს სიტუაცია და მე ვამბობ როდესაც ექსპერიმენტია უნდა იყოს გაცნობიერებული როცა ექსპერიმენტს ატარებს ადამიანი უნდა იყოს ასე იგი თანახმა ამ ექსპერიმენტში მონაწილეობის როგორც მინიმუმ და თუ თქვა ვინმე ფულით წამოვა თანხმობაზე წამოიყვანე ფულით კი ბატონო ვისაც ესე უნდა იყოს ესე ვისაც თქვა თავის გაწერვა უნდა ღვთისგულისათვის და თქვა ამ მიმართულებით ცდილობს ეს გააკეთოს მერთვა უშუალოს ესეც იყოს ვისაც უნდა თქვა ზოგადად კაცობრიობის სიცოცხლისათვის შეწიროს თავი მერთვა გაუმარჯოს შეწიროს თავი ანუ თავისი გადაწყვეტილება ყველა მიიღოს თავისი და იყოს ინფორმირებული
ამას ვამბობ მე და არ ვამბობ რომ მე წინააღმდეგი ვარ ვაქცინის. არც ერთ შემთხვევაში ამას არ ვამბობ და თქვენ თვითონ ხედავთ, მე ამას არ ვამბობ. მე ვამბობ, ვისაც უნდა გაიკეთოს ვაქცინა, არავის არ ვეთქვი ამაზე რატომ გაიკეთე ვაქცინა. პირიქით, თუ ერთ ვაუშავოს გადაწყვიტა ასე და იყოს ასე. ხო და ვისაც არ უნდა იმას ნურაფერს ნუაიძულებს და ესა მეტი არაფერი. ეკლესია ამას ასწავლის ზოგადად, როდესაც ადამიანს ეხება ესე გლობალურად ხო რაღაც საფრთხე, რაცა ყველას აწუხებს და შეიძლება სულსაც შეეხოს თუ რაღაცები გადაცდა ნორმების ფარგლებს, ის წამალით შეიძლება უკვე იყოს საზიანო სულისთვის, არა თუ ხორცისთვის, სულისთვის საზიანო და ის წამალი აღარაა, ის საწამლავია და უამრავი საწამლავი უკვე არის მოგონილი, როგორც იდეოლოგიური საწამლავები, ისე ფსიქოტროპული, ფსიქოლოგიურად ზემოქმედებას რო ახდენს ადამიანზე, ისეთი წამლებიცაა, რომლებიც საწამლავებია, თუ არ გამოიყენებ პირდაპირ დანიშნულებით და ასე შემდეგ. ამიტომ ესე არის და დედა ღვთისმშობელი ჩვენთან რომ მოვიდა, აი ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, მან იცის. უფალმა ყველაფერი იცის. და რასაც ჩვენ ვამბობ, იმასაც ისმენს. რასაც ჩვენ ვთხოვთ, იმასაც ისმენს. რასაც ჩვენ ვაკეთებთ არასწორად, იმასაც ხედავს, რასაც ვაკეთებთ სწორად, იმასაც ხედავს. და საბოლოო ჯამში ამ ქვეყანაზე არავინ ცოცხალი არ რჩება. ყველა გარდაიცვლება. ეს ვაქცინით გარდაიცვლება, ვაქცინის არ გაკეთებით გარდაიცვლება. ანუ თავისი უაზრობით გარდაიცვლება თუ მოუვა დრო და ესე იგი უკვე დაბერდა ისე რომ ამ ქვეყანაზე მისი გაჩერება უფალს აღარ უნდა და ვიყავს, მაგრამ ამ ქვეყნიდან ადამიანი რომ მიდის უფალმა იცის და მაქსიმალურად ცდილობს უფალი რომ ადამიანის ეს იყოს არა დამღუპველი, არამედ სასარგებლო, გარდაცვალება. ანუ ჩვენ სიკვდილამდე ვფიქრობთ ხოლმე, რომ აი კარგია თუ ცუდია, მოკვდები ესე იგი ცუდია და არ მოკვდები ესე კარგია, მაგრამ ღვთის წინაშე სხვანაირადაა. სულიერად მოკვდები თუ არა, თორე ფიზიკურად რომ მოკვდები, ისედაც ვიცით ყველა. აქ არის სულიერ სიკვდილზე ლაპარაკი და თუ შენ გარდაიცვლები ისე რომ სულს იცხოვნებ, მაშინ ეს სიკვდილი კი არა, გარდაცვალება სიკვდილიდან სიცოცხლეშია. ხოლო თუ ადამიანი გარდაიცვლება ანუ ესე ვთქვათ იმის გამო რომ ვთქვათ ვერ გაიგო ვერაფერი და უფალთან ვერ დაკავშირდა და თავის ცხოვრება აბსოლუტურად უაზროდ გაატარა, ამის შედეგი რა არის? შედეგი ის არის, რომ უფლის წინაშე დამკვიდრებისთვის მისი სული არ იქნება მზად და მე იქნება პრობლემა. აქ იქნები COVID დაინფიცირებული თუ არ იქნები COVID დაინფიცირებული, COVID-ით მოკვდები თუ ბევრი ჭამასმით მოკვდები თუ ნარკოტიკებით, ესე გაიგუდები, რა მნიშვნელობა აქვს? თავარია რომ ესე რას აკეთებ და თუ ღვთის წინაშე გარდაიცვლები ისე რომ ვიღაცას ეხმარები ან თავს გასწირავ მოყვასის გამო ან ღვთის გამო ან სამშობლოს გამო, მაშინ ეს სხვა რაღაცა. ან კიდე როცა მოვაწეობ ადამიანი და ლოცვაში და მარხვაში და ბოლოს როგორც წმინდა მამები ამბობენ, აჰა უფალო მოვაბარებ ჩემს სულს შენ ხელშიო. ასე. ან კიდე წმინდა სტეფანესნაირად რომ იქ იდგა. ანუ პირდაპირ ამოწმება ჭეშმარიტებას სინედრიონის წინაშე და გამოუჩნდა უფალი, რომელიც იდგა. აი ჩვენ ხო სულ ვიცით უფალი მჯდომარე მარჯვენით მამისა. ამ შემთხვევაში მდგომარე მარჯვენით მამისა. ანუ მოწამეებს უფალი ეგებება ფეხზე ამდგარი. ეს ეხლა რა თქმა უნდა ამაზე რომ ვლაპარაკობთ, ეს სიმბოლური მნიშვნელობისაა. ეხლა როცა ვერძე ამბობ, ხო, ეხლა ჩვენ რო ვილაპარაკოთ ის უკიდეგანზე ყოველგან ყოფზე, ხო, მასე ესე იგი მარჯვენა, მარცხენა, წავიდა, წამოვიდა, ესეთი ამბე არ მოდის. ამ როცა არის ლაპარაკი ტრანსცენდენტურზე. ტრანსცენდენტური რას ნიშნავს? მიღმიერს ნიშნავს, ანუ ჩვენი სამყაროს მიღმა, ჩვენი არსებული ვითარების მიღმა, რასაც ჩვენ აღვიქვავთ, იმის მიღმა.
ის რეალური სამყაროა, უბრალოდ ჩვენგან ახმადი არ არის. და რაღაცა შეხება მაინც გვაქვს ჩვენ მასთან. ეს შეხება არის სწორედ გარდაცვალების ვითარება. ეს შეხება არის მაგალითად მათემატიკაში, როცა ნოლსა და უსასრულობას ეხები, იქ ეხები ტრანსცენდენტურს, ანუ რაღაცას ისეც, რაც მიღმიერია და ნოლისა და უსასრულობის გარეშე ვერც ერთი მათემატიკა ვერ არსებობს. თუ ნოლი და ანუ ათვლის წერტილი და უსასრულობა თუ არ მოქმედებს, მათემატიკა არ არსებობს, ანუ შენ ვერაფერს ვერ დაითვლი. ანუ გამოდის რომ იქიდან მიღმიერიდან იწყება საწყისი და მიღმიერში გადის ბოლოც არ რჩება ამ ქვეყნად რა. ანუ ფაქტობრივად ეს ქვეყანა არის მხოლოდ რაღაცა ნაწილი, რომელიც არის ახმადი და დანარჩენი არის უკიდაგანა და ყველგამყოფი და აი ესეთია ღმერთი. და როცა ჩვენ ღმერთზე ვლაპარაკობთ, რა თქმა უნდა, იქ წავიდა, მოვიდა, უთხრა და ეს არის ყველაფერი ადამიანისთვის გასაგებად ღვთისაგან გამოხატული რამ. და როცა არის თქვა უფალი მარჯვენით დგომი მამისა, ხო, ეხლა ჩვენ არ უნდა წარმოვიდგინოთ ზოგიერთებივით რა, რომ ეხლა იქ რო არის მიუდგებიან, ეხლა როგორ შეიძლება უკიდაგანო და იმის მარჯვენა და მარცხენა. აქ არ არის ეს ამაზე ლაპარაკი, რომ თქვა ჩვენ ამას ვერ ვაცნობიერებთ. აქ არის ლაპარაკი იმაზე, უფალი გვეცხადება იმ სახით, რომელსაც ჩვენთვის გასაგებია. და როცა ფეხზე დგას, ესე იგი, როცა ზის, ესე იგი, მასთან რომ მიდიხარ და ის ზის, მაშინ არის რას ნიშნავს, რომ შენ მეფესთან მიდიხარ და ჩვეულებრივი მდგომარეობა არის, ოდესაც ზის მეფე და მიდიხარ და ფეხებში უვარდები და თხოვ რაღაცას და მეფე რო ფეხზე ადგება და გეგებება, ეს ნიშნავს იმას, რომ მისთვის ძალიან ძვირფასი და მნიშვნელოვანი ხარ. აქედან გამომდინარე, ეს მოწამეები, პირველი მოწამე ხო არის სტეფანე და იმის შემდეგ ყველა მოწამე აი ასე მიდის უფალთან, რომ ვინც ეწამება წმინდა გიორგი, წმინდა ივლიტა, კირიკე და ასე შემდეგ. ხო, ესენი ყველა როცა მიდის უფალთან, აი ამ მდგომარეობის მიხედვით არის, რომ ესე იგი უფალი მათ ეგებება როგორც ყველაზე გამორჩეულ ადამიანებს, ყველაზე ღირსეულებს და ყველაზე თავდადებულებს და აქედან უნდა ავიღოთ ჩვენ მაგალითი, რომ აი ეს მოწამეობრივი სიკვდილი არის უფლის წინაშე უდიდესი, ესე იგი, ღვაწლი ადამიანს. თუმცა ასევე წმინდა მამები ამბობენ, რომ ყოველდღიურად ეწამება ადამიანი, რომელიც სულით და გულით მოღვაწეობს ის წინაშე, რომელიც აი წმინდა მამები რო ყავს მონასტრების წინამძღვრები, მონასტრების ბერები, იქ გამოქვაბულებში რო ცხოვრობენ, იქ რო დაცხოვრობდნენ და ცხოვრობენ, ის ადამიანები, რომლებიც საერთოდ შეიძლება ვერც გავიგოთ მათი არსებობა და ისე წავიდნენ, მაგრამ მათზე დგას მთელი სამყარო და ესეთი ადამიანები არიან, ვისთვისაც ესე იგი უფალმა ეს განსაკუთრებული ღვაწლი გაიღო. აი სალოსები, რომლებიც გიჟები გონიათ და რომ რეალურად ის წინაშე დგანან და ასე შემდეგ. მაგრამ აქაც არის სიბრძნე საჭირო, რომ გაარჩიო რა არის სიმართლე და რა არის ტყუილი. და ამიტომ აი ხანდახან არის ცრუ მოღვაწე და მოღვაწე ჩანს. ხანდახან არის ცრუ სალოსი და სალოსად ჩანს. ხანდახან არის ვიღაცა მაგარი, ესე იგი შეპყრობილი რაღაცა და გამოქვაბულში ცხოვრობს. ხო ვიცით, გადარინელი ის რო იყო, რა ქვია, ეშმაკეული, გამოქვაბულში ცხოვრობდა. ეს ჩვენ ამით არ უნდა გავსაზრდოთ, თუ გამოქვაბულში ცხოვრობს, ესე იგი წმინდა მამა, ან კიდე თუ თქვა რაღაცა ესე სახეს იჭერს, ან ჭკვიანურს და რაღაცებს ლაპარაკობს. არამედ აქ ბევრი რაღაცაა, მაგრამ უფალთან უნდა იყო და სული წმინდა გაგიხსნის და ეკლესიას არ უნდა გაცდე. ვინც ეკლესიის საწინააღმდეგოს ამას ამბობს, არც ერთი არ არის მართალი. არც ერთი, იმიტომ ეკლესია ღმერთმა შექმნა და ჩვენ დავიდგეთ ღმერთთან. და ღმერთმა ეკლესია იმისთვის მოგცა თავი დავიცვა. თორე ჩვენი ჭკუით ვერ გავარჩევთ ვინ არის კარგი და ვინ არის ცო, ეკლესიის სწავლებით ვარჩევ და ეკლესიაში ყოფნით ვარჩევ და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და დედაღვთისა ეკლესიაში მოდის და არის რაღაც იქით-აქეთ რა და სულიწმინდის მადლი ეკლესიისთვის მიცემული მადლია, ჭეშმარიტების სული, რომლითაც ეკლესია ცხოვრობს და გაცხოვრებს სულ ყველა მორწმუნე ქრისტიანი. ამიტომ
მე თვითონ ჩემი რაღაცას ვილოცებ, მე თვითონ ვიტყვი ახლა ეს არის თავის მოტყუება, ვერაფერსაც ვერ იზამ, თუ უფალმა არ მოგცა, არაფერი არ არის და შენ და ეკლესიაში თუ არ მოხვედი, რომელიც მერთმა მოგცა იმისათვის, რომ სული გადაირჩინო, შენ თუ ამ ეკლესიას ხელი კარი და ფიქრობ, რომ შენ თვითონ მიაღწევ სულის ცხონებას, აბა მიდი და მიაღწევ, მე შეგხედავ როგორ დღეში იქნები რა. არ მინდა ეს რო იყოს და გეუბნე გაფრთხილებ და თუ ეხლა მაინც გააკეთებ, დაინახავ რაც დაგხვდება და მე ილაპარაკე და აი ეს ლამპრები რო არ ქონდათ ისა ზეთი რო არ ქონდა, აი ეს მადლი არ ქონდათ ეკლესიისა და იმიტომ ვერ შევიდეს, თორა რა მეთი არ შეუშვებდა და ერთი რაღაცაც არის. ეს 10 წელზე ვამბობ, რომელი 5 რო ესე იგი ესე მართალი იყო და 5 რომ ესე იგი ზეთი არ ქონდა. რომ უფლისადმი ნდობა ქონოდათ. დააკვირდით, უფლისადმი ნდობა რო ქონოდათ იმ ქალწულებს, რომლებსაც ზეთი გამოელიათ. ნდობა რო ქონოდათ და რო დარჩენილიყვნენ ანუ უფლის იმედით. რო დარჩენილიყან ის კანდლები ხო არ ჩაქრებოდა. უფლის ხელში არ არის და უფალი, ანუ მადლი თუ შენ ღმერთზე მიენდობი, ხო? ის რაოდენობა რამდენი გაქვს შენ, ისა რა ქვია, თქვა, საჭმელს რამდენ შეჭამ, ხო? რაღაც ამაზე ეს მნიშვნელობას აღარ იძენს არავითანს რა. ამაზე არაფერი აღარაა დამოკიდებული. შენ ცოტა შეჭამ, ცხონდები ჩაულებრივად, შენ ბევრ შეჭამ და შეიძლება არ ცხონდე, იმიტომ რომ შენ ფიზიკურად კი შეიძლება საჭამას მით ყველაფერი, მაგრამ ვერ ცხონდე რა. ხო და შეიძლება არ ქონდეს საჭმელი სასმელი იმდენი რომ რაღაცა, მაგრამ უფალი გაცხოვრებს და თან კიდე აი დავითი ამბობს ფსალმში. მეო ვიცხოვრე ჩემი ცხოვრებაო და არ მინახია ჯერ ადამიანიო, რომელიცო ესავდეს ღმერთსო და რომელიც ესავს ღმერთსო და არ ესე იგი არ კონდეს თავისი შესაძლებლობა რომ თავი შეინახოს და ანუ რო იცხოვროს რა, ანუ საცხოვრებელი საშუალება ნებისმიერ ადამიანს, რომელიც უფალს ესავს, ანუ უფალზეა დაყრდნობილი, ყველას აქვს და ამიტომ როცა ამბობს ადამიანს საჭმელი არა მაქვს, სასმელი არა მაქვს, როგორ ვიარო ეკლესიაში, იტყუება, იმიტომ რომ იაროს ეკლესია, საშმელიც ექნება და საჭმელიც ექნება, ყველაფერი ღმერთს რომ მიენდოს. ასე არის და ჩვენ ამას ყველაფერს ჯერ ვაყენებთ ჩვენს ფიზიკურს, აი კოვიდისგან როგორ გადავირჩინოთ თავარია, ხო? ხო, ესე საჭმელი ვჭამოთ, რა დავლიოთ, რა ვსვათ, ასე ეს უფრო მთავარია და უფალთან რომ მიხვიდე. არა, ეს ახლა არ მცალია, იმიტომ რომ ახლა პანდემიაა და გადამედება. ახლა მე ზიარება როგორ შეიძლება, რომ ზიარებით შეიძლება ავად გავხდე, ასე. ახლა ვაქცინები მოვიდა და აი მე ვაქცინას გავიკეთებ და გადავრჩები და ვაქცინას ვინც არ იკეთებს, ისინი მკვლელები არიან და ასე შემდეგ. ანუ ასეთი მიდგომები არის აი სრულიად გამორიცხული უფლის წინაშე სიმართლე ეს არ არის. და აქედან გამომდინარე, ვინც ასე უდგება, ფაქტიურად სულის საწინააღმდეგოდ მოქმედებს. ამიტომ უნდა ვეცადოთ, რომ ჩვენი ვაკეთოთ და რაც არის სწორი ღვთის წინაშე, ისე გავაკეთოთ. ვაქცინა გვექნება გაკეთებული თუ არ გვექნება გაკეთებული, ამითი ვერ გადაწყდება ჩვენ, ესე იგი, ცხონდებით თუ არ ცხონდებით და ეს მომენტი უნდა გავითვალისწინოთ. ღმერთმა დაგლოცოთ, შეგვეწიოს დედა ღვთისმშობელი, ჩვენ ახლა პარაკლისი გადავიხადოთ და უკვე დღეს ესე იგი დედა ღვთისმშობელი აბრძანდება უკვე სხვა ეპარქიაში, თუმცა თავისი არ ყოფნით გააგრძელებს ჩვენთან უხილავად ყოფნას და რა ვიცი, ჩვენი ლოცვა და ჩვენი შემართება და ეს თქვენი გაწეული ღვაწლი ღმერთმა შეიწიოს. ჩვენთან არის ღმერთი.